საოცარი ფილმი იყო. საოცარი დარიგებები იყო წმინდა ადამიანებისაგან. აი ეს გრიგოლი წინამძღვარი დოხიარის მონასტრისა, ნამდვილად წმინდა ადამიანია და ეს იგრძნობა მის თვალებშიც, მის სიტყვებშიც, მის გამოხედვაშიც, უცხრემლი რომ მოსდის. ღმერთმა ინებოსო ჩვენთანაც მოსულიყოს. მადლობა. ძალიან საინტერესო ფილმი იყო დოქიარის წინამძღვარზე, მამა გრიგოლიზე. ძალიან დიდი შთაბეჭდილების ქვეშა ვარ თითოეული ჩვენთაგანი და მადლობა მამა ალექსანდრეს ესეთ საოცარი და საინტერესო ფილმის გადაღებისათვის და შეგვეციოს მამა გრიგოლის ლოცვა, შეეციოს ათონის მთა, ათონის ბერებს, შეეციოს სრულიად საქართველოს. მადლობა მამა ალექსანდრეს და მადლობა მამა გრიგოლს. გაიხარეთ. ადამ სადახარ ძალიან მაგარი ფილმია. მაგრამ მე მინდა თქვა ერთი რაღაცა. ერთი გრიგოლი წავიდა ამ ქვეყნიდან, იქ რომელიც შეხვდება და მეორე გრიგოლი ყავს ჩვენ. კაცია წალკელი ეპისკოპოსი. გერმანიაში? და. ეს ძალიან კარგი ფილმი იყო, დიდი მადლობა. ბევრი რამ ვისწავლე შეიძლება. გრიგორს მადლობა, თქვენ მამა პირდაპირ არის ავთოვანებული, არის ეს ფილმი იყო მეტირება. მადლობა უფოს გაიხარ. ძალიან დიდი მადლობა, ბედნიერი ვარ ვაქ მოხდი და ძალიან კარგი ფილმი იყო და ძალიან მომეწონა და მოხარული ვქნები თუ მამა ამ როგორც თქვა, ჩვენთან თუ მოხვდებით მონასტერში. ძალიან გაგვახარებთ. ძალიან გახარებული ვარ, ბედნიერი ვარ რომ უყურე ფილმს. ძალიან მომეწონა ნამდვილად. დავიცვეთ რომ დარიგებები კი, სულიერ დარიგებები. მამები შრომა, როგორ კარგად შრომობენ, აი მართლა როგორ თავგანწირულად უნდა იშრომო მონასტერში, ეს მომეწონა ძალიან. და რაც შეიძლება უნდა იშრომო. და მე მთავარ ანგელოზი რო იყვის ესენი შრომობდნენ. მომეწონა ძალიან, ყველაფერი მომეწონა. მადლობა, დიდი მადლობა. დღევანდელი დღე არასოდეს დაგვავიწყდება. საოცარი ფილმი გვაჩვენა მამა ალექსანდრემ. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ყველაფრისათვის. что-то про фильм Адам Садахар. Адам Садахар. ეს არის ფილმი საოცარი. საოცარ ბერ მონაზვნებზე. გვინდა რომ ეს ფილმი იყოს არა მარტო თბილისის, არამედ საქართველოს კინოთეატრებში. კი, პირველად დღეს ნახეთ ეს ფილმი ბედიანის დედათა მონასტერში. ძალიან ბედნიერი და გახარებულები ვართ. ადამ სადახარ.